და საერთოდ ყველა იმ ადამიანის გულში, ვინც ემზადება გამოსასვლელად ამ სცენაზე. ჯერ ერთი სადაც არ უნდა წავსულიყავი, მე პირადად შემზე ვიტყვი, რომ ქვეყნის, სოფლის რომელ ქვეყანაში არ უნდა მოხვედრილიყავი, ყოველთვის ვოცნებობდი ამ დღეზე, ამ სცენაზე, ჩვენზე. და ეს დღე დაბა ჩვენ ცხოვრებაში ძალიან დიდი მადლობა მიგემოვნება ყველას, ვინც თავის სული შეიტანა ამ კონცერტის და საერთოდ დიასპორის დღეების ორგანიზაციაში და დიასპორის მინისტრს პირადად ბატონ კოტეს. დიდი მადლობა. ვეკლებ, მაგრამ ჩვენ უკვე ჩვენს გულში. შემდეგი სიმღერა, რომელიც გაჟღერდება, ეს არის დღეს შედგება ამ სიმღერის პრემიერა. როდესაც ჩვენ გავიგეთ, რომ საქართველოში გვექნებოდა კონცერტი და ასეთ ღონისძიებაზე გამოვიდოდით, ბესიკი შპეტიშვილმა დაწერა ბრწყინვალე, ჩემი აზრით, ბრწყინვალე სიმღერა, ჩვენი რაღაცნაირი ნოსტალგიური სიმღერა. სიმღერის სახელწოდება სხვათა შორის არ ვიცი, საქართველო. ბესიკი იტყვის ახლა. გთხოვთ მიესალმათ ბესიკი შპეტიშვილი და ჩვენი ახალი სიმღერა, დუეტი.
ეთერი ბერიაშვილი. სიმღერის ავტორი, სიმღერის და ტექსტის ავტორი ბესიკ შვეგიშვილი. ედი შერმომაძე ტექსტის ავტორი ძალი. დიდი მადლობა. იმდენად დიდია ყოველი ჩვენთაგან ის ტკივილი, იმდენად დიდია სულიერი კავშირი, რომელიც მთელ სოფლიოში გამდევ ჩვენს თამამნამემამულეებთან გვაკავშირებს, რომ ალბათ ამიტომ ყოველ წელს იქმნება ახალი პოეტური ან მუსიკალური ნაწარმოები ამ თემაზე. შაშან ყველას ახსოვს ბატონ ჯემალ სეფიაშვილის ძალიან გულში ჩამწდომი სიმღერა, რომელმაც არავინ არ დატოვა გულგრილი. ხვალ თავის საიუბილეო საღამოზე ბატონი რომარცხილაძე შეასრულებს ახალ სიმღერას, რომელიც კვლავ მიუძღვნა ჩვენს თანამემამულეებს, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ. ახლა კი ვთხოვოთ შეგვისრულოს სიმღერა ნოსტალგია. ბატონი რომარცხილაძე. Thank you.
რამდენიმე ხნის წინ ინტერნეტში ერთი უცნაურად აღგრებული ქართული სიმღერა გაჩნდა, რომელმაც მალე დაიპყრო მსმენელთა გულები მთელ ინტერნეტ სივრცეში. ვისაც ეს გოლი YouTube-ზე უნახავს, ალბათ გულგრილი ნამდვილად არ დარჩებოდა. მისი ავტორი ახალგაზრდა, ამერიკაში მცხოვრები ქართველი, სამშობლოზე და ქართულ სიმღერაზე უზომოდ შეყვარებული ადამიანი. ილუშა ცინაზე გახლავთ. თხოვთ მას სცენაზე.